ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოზე დღის წესრიგით გათვალისწინებული 2 და დამატებით 3 საკითხი განიხილეს. ჯაბაასი და განხილვა რიგარეშე საკითხებს მოხვდა. კერძოდ, ინდური კომპანიის მიერ ალუმინის ქარხნის მშენებლობას, რომელსაც როგორც დეპუტატებმა განაცხადეს, ეკოლოგიური ზიანის მიყენება შეუძლია ჩვენი მუნიციპალიტეტისათვის. როგორც დამოუკიდებელმა დეპუტატმა ლევან გელაძემ გვითხრა, ამ დღეებში გარემოზე ზემოქმედების მიყენების კუთხით დასკვნას ელოდებიან. შემდეგ კი საჯარო განხილვებიც დაიწყება. დადგა საკითხი, რომ გაკეთდეს ალუმინის გადამამუშავებელი ქარხანა და მარტო ალუმინის გადამამუშავებელი არა, ფერადი ლითონები ესე იკითხება და ასია წარმოდგენილი და სამინისტრომ გასცა სკოპინგის ბრძანება და დაწყებულია პროცესი ამ მშენებლობასთან დაკავშირებით. პირდაპირ გეტყვით, რომ ამ წუთში ჯერჯერობით მშენებლობა არ შეიძლება და არ იქნება, სანამ არ დადგება გარემოზე ზემოქმედების შედეგის დასკვნა. ეს შეხვედრა აუცილებლად გაიმართება ოზურგეთში და ალბათ მოსახლეობაც აქტიურად ჩაერთვება. მე ჩემი წყაროებით და ჩემი შესაძლებლობით მაქსიმალურად მივაწვდი მოსახლეობას იმ ინფორმაციას, რომ ყველა ჩაერთოს ამ პროცესში. იქიდან გამომდინარე, ხა მე ნამდვილად არა ვარ სპეციალისტი ლითონების გადამამუშავების, მაგრამ როგორც ვიცი, ესეთ მჭიდროდ დასახლებულ ტერიტორიებზე არ შეიძლება ასეთი ქარხნების და ასეთი წარმოების კეთება. იქიდან გამომდინარე, რომ ალუმინს აქვს გარკვევის და მტრის გადაცემა, და რომელიც აზიანებს ადამიანის ორგანიზმს და პრობლემას უქმნის რეგიონს ეკოლოგიურად. მეორე რიგარეში საკითხი, რომელიც საკრებულოს ხდომაზე გაჟღერდა, ოზურგეთში COVID-19-ის სადიაგნოსტიკო ლაბორატორიის შექმნა. ლაბორატორია მიზნობრივ ჯგუფებს უფასოდ დღეიდან უკვე მოემსახურა. ბავშვთა სამკურნალო ცენტრის შენობაში თქვენ როგორც იცით, ჩვენს გვაქვს ლაბორატორია ბიომედიკა გეორგია, სადაც თანამედროვე მეთოდით, ანუ PCR დიაგნოსტიკით, რომელსაც ოქროს სტანდარტს ეძახია, ხდება ვირუსული დაავადებების დიაგნოსტიკა და ზოგადად ჩვენ უკვე დღეიდან დავიწყეთ მიღება COVID დიაგნოსტიკაზე. ერთადერთი რეგიონი იყო გურია, სადაც ეგ არ ხდებოდა და ახლა გურიაშიც გაიხსნა მსგავსი ლაბორატორია და ადგილი, სადაც შეიძლება რომ ეს დიაგნოსტიკა მოხდეს. სახელმწიფო სამს ესეთი მიმართულება არის, მიზნობრივი ჯგუფები, პოლიციის კვლევა ხდება ახლა, დიალიზზე მყოფი ავადმყოფების კვლევა, ეს პირველი დღე, ვისი ნიმუშებიც მივიღეთ ახლა ჩვენ. მომავალში ეს მიზნობრივი ჯგუფების კვლევა გაგრძელდება. ამაში შევა ალბათ ის მოსავლები, რომლებიც თქვათ ეროვნულ გამოცდებზე გადიან. ჩვენ თუ გვინდა რომ შევინარჩუნოთ მწვანე ზონის სტატუსი, ეს დიაგნოსტიკა არის ერთ-ერთი გამოსავალი იმის, რომ ეს მწვანე ზონა შეინარჩუნდეს. დღევანდელ საკრებულოს ხდომაზევე ასევე დაამტკიცეს გომისთვის ტერიტორიულ ერთეულში მერის წარმომადგენლისა და მისი თანაშემწეების თანამდებობრივი სარგოები. ასევე ქალაქად თუ სოფლებში რეგ ფონდიდან განსახორციელებელი ინფრასტრუქტურული პროექტების ნუსხა. აღნიშნულ საკითხებზე დეტალური ინფორმაცია წინა საინფორმაციო გამოშვებებში მოგაწოდეთ.